ჩემო ძვირფასო გავამწერებო, მე თქვენ დაგპირდით რომ ჩავწერდით ცალკე ვიდეოს ჩიბუხის გაწმენდაზე, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო მომენტი არის და ერთ-ერთი აუცილებელი რაც უნდა იცოდეს ჩიბუხის მწეველმა. ყველა მოწევის შემდეგ, ანუ გავიმეორებ თავიდან ამ ვიდეოში, სადრე მithქვამს, ყველა მოწევის შემდეგ ჩიბუხი უნდა გაიწმინდოს. ეს არის აუცილებელი, რომ ჩიბუხი არ გადაიქცეს ესეთ სიამოვნო სუნის მატარებელ საფერფლედ. გაწმენდა თავისი წესი აქვს, თავისი ინსტრუმენტები ჭირდება, რომელსაც გაჩვენებთ, მაგრამ თავისი წესიც აქვს. ანუ მოწევის შემდეგ, მე დავასრულე მოწე ჩიბუხში, მოლინაში, თამბაქო 10-15 წუთის განმავლობაში არ შეიძლება გაწმენდა, იმიტომ რომ ჩიბუხი სანამ ცხელი არის, აი ამ მუნშტუკის დატრიალება დაშლის დროს და იმის დროს ჩიბუხი ცხელი რო არის, შეიძლება გასკდეს. ან რაღაც მიკრობს არ მიიღოს, რომ და შემდეგ გასკდება და დაზიანდება. ანუ ჩიბუხი უნდა გაგრილდეს, გაცივდეს, ამას ეს 10-15 წუთი მინიმუმ ჭირდება და აუცილებლად არ უნდა გადააშოროთ მაქსიმუმ 9 საათს. როგორც გითხარით, ჩიბუხის გაწმენდა უნდა დავიწყოთ მოწევიდან მაქსიმუმ უბრალოდ მინიმუმ 10-15 წუთში რომ ჩიბუხი უკვე გაცივებული იყოს და არ უნდა გადავაშოროთ მაქსიმუმ 9 საათს, რომ ეს არ გაუჯდეს ის ემოები. ეხლა რატო აი ეს მოძრაობა ჩიბუხი მუშტუკი რომ უნდა გამოვიღოთ, ხო, ცხელზე, როდესაც ეს ცხელია, არ არის კარგი ჩიბუხისთვის, შეიძლება ჩიბუხი ამ დროს დავაზიანოთ. აი ესეთი სპეციალიზირებული ჩხირები, ამისთვის, აი ესეთი ტამპერი, სამმონი და აუცილებელი არის რამოდენიმე ესეთი ხელსახოცი კახალდი. ეხლა რა არის თავარი? აი ეს ჩიბუხში გაკეთებული არის მუშტუკი. ყოველთვის უნდა შევეცადოთ, რომ ერთი მიმართულებით დავატრიალოთ. საათის მიმართულებით. იმიტომ რომ როდესაც ჩიბუხი იხვრიტებოდა თუ აი იბურღებოდა, აი ეს ინსტრუმენტი, რომელიც აი ამ მოძრაობას აკეთებდა, მუშაობდა მხოლოდ აი მიმართულებით. ამიტომ ეს ბოჭკოები დამუშავებული არის აი მარცხნიდან მარჯვნივ. ჩიბუხის უკან დატრიალებამ შეიძლება არაფერი არ გამოიწვიოს, მაგრამ შეიძლება ჩაიჭედოს, რაღაც მიკრობს არ იმიცეს. ამიტომ უნდა შეეცადოთ ერთი მოძრაობით, აი მხოლოდ ერთი მიმართულებით. გამოღებაც აი ასე და ჩასმის დროსაც აი ეს მოძრაობა გავაკეთოთ. აი ახლა პირველი რასაც ვაკეთებთ, სანამ ჩიბუხს აი ეს ავიღებთ ერთ-ერთ სახუცს, რომელსაც დავიფენთ, რომ რომელზეც ნამწვავს გამოვიდეთ. ეს სამმაგი ტამპერი ჯერ უფრო სწორად ავიღებთ აი ამ სადგისით ნაწილს გავხრით და აი ამას გავაფხვიერებთ. ყველაფერს აი ესე გადმოვყვეთ. შეეცადეთ არ დააკაკუნოთ, აი ზემოდან ასე დაარტყეთ. იმიტომ რომ აი ამ დაკაკუნებამაც დარტყმა, მცირედმა დარტყმამ, ხეზეც კი შეიძლება გამოიწვიოს დაზიანება. აი ესე გამოყარეთ. შემდეგ გახსნით აი ამას თითქოს დანის პატარა ჯაყვასავით პირი რო არის და აი ამით ნაზად რაიმე ზედმეტი რაც არის, რაც ზედმეტად გეჩვენებათ, აი ასე მოაჭრით, მოათლით და აი ამასაც აი ესე გადმოვყრით. შემდეგ აი ესე როგორც გითხარით, საათის მიმართულებით გამოაძრობთ მუშტუკს, გამოაძრობთ ფილტრს. ზოგიერთი ფილტრს ერთჯერ ან ორჯერ იყენებს. მე ყოველთვის აი ესეთ ფილტრებს ბალსას ფილტრის გარდა მხოლოდ ერთჯერ ვიყენებ და შემდეგ ამასაც გადავაგდებ. მე იქიდანაც გამოვიდეთ. შემდეგ ავიღებთ ერთ-ერთ
ჭირს ესეთი რბილი ჭირი და იქიდან ესეთი მოძრაობით მუნშტუკში გავუღრით და ესეთი მოძრაობით გავწმინდავთ მუნშტუკს. ნახეთ როგორი ჭუჭყი და ნამწვავი ეგეთა მოვიღებთ. შემდეგ აი აქედან მხრიდან აი ამ ადგილს გავუწმინდავთ რამდენიმე მოძრაობით, უკვე სარიელი არის აი აქ. აქ შეიძლება კიდე აი ასეც კი გავაკეთოთ. ესე. უკეცოთ და აი ეს ადგილები ზედმეტი ნამწვავისგან და ზედმეტი რაცებისგან აი ესე ამოვწმინდოთ. ეხლა ავიღებთ ხელსაყრელს კახალს ერთ ნახევარს და აი ესე ჩაუშვით ფანატიზმის გარეშე ნაზად ერთ-ორჯერ დავატრიალებთ და ესე ამოვწმინდოთ. ავიღებთ ესე ჭირს და აი აქედან ეს თუ ხვდებით რომ რაიმეს ეხება ამას როგორც იცით მავთულიც აქვს შიგნით აი რაიმე რო არ დაკაწროთ თუ რაღაცა ეხება შეეცადეთ რომ აი ეს ერთჯერ ესე ორჯერ შემდეგ აი ამ სუფთა ადგილს ვუკეცავთ და აი ეს გამოვწმინდეთ. ეს უკვე დაისვარა გამოუსადეგარია, ავიღებთ ახალს. აი ამ ახალითაც ერთ-ორჯერ აი ამ არხს ავწმინდავთ. მე შემდეგ მეორე მხრიდან აი შეეცადეთ რომ არ დააზიანოთ აი ეს წინა კედელი იქ არ მიარტყათ და ხოლო ეს თავისუფლად წეროლის დროს გასმენთ. ეხლა მოუღუნავთ აი ესეთ ფორმისას ნახეთ და აი ესეთ ფორმისას და აი შევეცდებით ამ ადგილას ამოვწმინდოთ. ესეთი მოძრაობებით. უკვე ხვდებით რომ უკვე აღარ არის ისეთი დიდი ნამწვავი. ეს აი სუფთა ადგილს კიდე გადაკეცავთ ესე და აი ამ ადგილას ამოვწმინდავთ. აი ასეთი ფანატიზმის გარეშე ხამას იდეალურად ვერ გამოვწმინდავთ და აი ეს აი ფაქტიურად უკვე დასრულებულია. ყოველთვის არა, მაგრამ ძალიან 1000-ში ერთხელ ეს ავიღებ რაიმე კონიაკის მცირე რაოდენობას. ეს ახლა ზოგი ამბობს რომ ეს სისულელეა. ზოგი ამბობს რომ უბრალოდ რიტუალია. აი ასე ამოდენიმე წვეთს გადმოასხამთ დენიმე წვეთს. ხო, ეხლა სწავლობდი. და ესე ჭირს დავასველებთ. სულ მცირე, ისე რომ ჩიბუხი არ დასველდეს. შემდეგ შეგვიძლია სალფეტქსა ეს შევამშრალოთ. და აი ეს უკვე დანამული რო არის კონიაკით, ისევ აქ ერთ-ორჯერ გავატაროთ. აი აქ ესე ამოვსვათ მუნდშტუკში გავატაროთ ეს კონიაკი. ეხლა ამბობენ რომ არაფერი აუცილებლობა ამაში არა, შემდეგ 1-5-10 წუთი დავტოვოთ, აი ესე, ვაორთქლდეს და შემდეგ დავახურავთ ესე ჩიბუხს და ესე შევინახავთ.
რა შეეხება ამ კონიაკს. შეეხება კონიაკს. ზოგი ამბობს, რომ ეს არაფერი საჭირო არ არის. რომ ეს უბრალოდ ჩიბუხის წეველების რაღაც რიტუალია, რაღაც სულწმენა, ზოგი რომ აქვს მაგალითად სულ არ უნდა დამატება, რომ ზოგიერთ კერტში ღვინოს ის მაინც ორთქლდება, უნდა არ უნდა, მოკლედ არ ვიცი, მაგრამ ყველა გაწმენდის შემდეგ არა, მე 10-15 გაწმენდის შემდეგ აი ესე მცირე რაოდენობით ერთი წვეთი კონიაკს შიგნით, ანუ გამოავლებ, ჩემი აზრით რაღაც კარგ გემოს აძლევს, ეს ხო იწოვს ამ კონიაკსაც, სპირტსაც. და რაც ეს კარგ იმოსუნთორებს. თუ სისულელეა, არ ვიცი თქვენ როგორც გინდათ, აუცილებლობა ამის არსად არ არის. ამაში კიდე რაც დაგვრჩა. ეს 1-2 გრამი. ამას უკან აღარ დავაბრუნებთ და გადაასხამთ პატარა ჯიქაში და მიირთმევთ. ესე ხუმრობით. მოკლედ აი ეს პროცედურა აუცილებელია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. აი ამ ჭხირ სპეციალურს. ეს არის მავთულზე დახვეულია ეს რბილი წაფები არის თუ რაღაცა. რაც თავი ეს არის მავთული, ფოლადის მავთული. ანუ გაწმენდის დროს თუ გიგზნობთ, აი ეს რაღაც შეეხო, რაღაცას უშლოდ ეხახუნება, ანუ თუ რაღაცას კაწრავთ, ხო, ჩიბუხში. შეეცადეთ, რომ აი ეს მოძრაობები იყოს მინიმალური, ძალიან ნაზი. ანუ ჩიბუხი ნამწვავია. თქვენ მას იდეალურად ვერ გაწმინდავთ, ის მცირედი დარჩება, მაგრამ აქ ლაპარაკია იმ ნამწვავზე და იმ ცუდ რაღაცებზე, ისეთი რაღაცები არ დავტოვოთ. ან ფანატიზმის გარეშე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამოდენიმე მოძრაობით რომ გაიწმინდოს და აი ესეთი რომ გახდეს რა. თუ აგიხსენით, ძალიან კარგი. თუ არ დაგაბნიეთ. და ესე გაწმინდავთ, შემდეგ ჩიბუხს დადებთ და მინიმუმ ეს ჩიბუხი უნდა იყოს 24 საათი. აღარ უნდა მოწიოთ. ეს ყველაფერი აორთქლდეს, ეს ყველაფერი და ჩიბუხი გამოშლეს. ჩიბუხმა დაისვენოს, ჩვენ მოსახით ჩიბუხის დასვენებას. ანუ მინიმუმ 24 საათი. მე ვცდილობ 2-3 დღე დავასვენო მაინც ჩიბუხები მაქსის რამოდენიმე ჩიბუხების. მომავალ შეხვედრამდე.